მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ 2018 წლის ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის მერის მოადგილე გურა მელიქიძე და ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ევროპული საქართველოდან გელა დემეტრაძე. მოგესალმებით, ბატონებო. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ახალციხის მუნიციპალიტეტის მომავალი წლის ბიუჯეტი 14 მილიონ უკაცრავად 300,000 ლარით განისაზღვრა და ბატონო გურა პრიორიტეტად დასახელდა თქვენს მიერ საჯარო განხილვაზე ინფრასტრუქტურული პროექტები. მოკლედ, როგორც ვიცით, ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 5 მილიონი ლარი უნდა მოხმარდეს ინფრასტრუქტურულ პროექტებს. გარდა ამისა, ასევე 5 მილიონ ლარს ელოდებით მომავალ წელს ცენტრალური ბიუჯეტიდან, რომ გადმოირიცხოს თანხა ისევ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის. ცოტა მეტი სიცხადე და კონკრეტიკა რო შევიტანოთ, რის გაკეთებას აპირებთ უშუალოდ ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით მომავალი წლის განმავლობაში, აი ამ თანხით მუნიციპალიტეტში? რომელი ქუჩა ან რომელი სოფლის გზა მოწესრიგება იქნება მაგალითისთვის, რომ გვითხრათ, ბატონო გურა? მოგესალმებით. კალბატონო, ჩვენს მაყურებლებს და დამდეგი, ალბათ შეიძლება აღარ შეხვდეთ ჩვენს მოსახლეობას, მე ვლოცო დამდეგი შობა ახალი წელი და უსურვო ყველაფერი სიკეთე, ბედნიერება და ის დადებითი სიახლეები, დადებითი სიკეთეები, რომელიც 2018 წელს ელოდება არამარტო მათ, არამედ ჩვენს მუნიციპალიტეტს და ჩვენს ქვეყანას. რაც შეეხება ბიუჯეტს, ჩვენ ახლის დროს ჩვენი ბიუჯეტმა 2018 წელს 14 მილიონ 300,000 ლარი შეადგინა. ამ ბიუჯეტიდან ნაწილი, დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, 5 მილიონამდე მოხმარდება არაფინანსურ აქტივების დაზდა. ეს იქნება ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც თემის დასახლებულ სოფლებში, ისე ქალაქში და ასევე ვეგ ფონდიდან და ცენტრალური ბიუჯეტიდან კიდევ ველოდებით ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებას, რომელიც არის წარდგენილი და ამ კუთხით შეიძლება ითქვას საკმაოდ მნიშვნელოვანი სიახლეები ველოდება. ძირითადად ეხა ცალკეულ ერთეულებს ჩამოყალიბებას და ამ ცალკეულ საკითხის განხილვას ამ სპეციალისტები დაჭირდება. მე ძირითადად მოგახსენებთ, ეს შეეხება საბარგო სადგურზე არსებულ ქუჩებს, რომელიც ყველაზე დიდი ოდენობით თანხაა გათვალისწინებული, 2 მილიონი თუ არ მეშლება, ხო ბატონო გურა? ამ კუთხით ეხა ზუსტად ციფრებს არ მოგვს აქ რომ გითხრათ და არ მინდა რომ შეცდომაში შევიყვანო, ვიახლოთ ვიცი რომ ეს არის საბარგო სადგურზე არსებული ქუჩების მოწესრიგება, ეს თქვენ საკანალიზაციო სისტემის მშენებლობა მიმდინარეობს და მის დასრულების შემდეგ მოწესრიგდება, რომ ერთხელ და სამუდამოდ იქ ცხოვრი მოსახლეობა შეექმნას ნორმალური ქალაქში ადაპტირებული საშუალება ცხოვრებისა. ასევე, რა თქმა უნდა, გაგრძელდება დარჩენილი გზები, რომელიც არის სოფლებში მისასვლელი. ხო, მაშინ შეგეძლოთ რამდენიმე სოფელი დაგვიკონკრეტოთ? ეს არის უკვე სვირის მიმართულებით, გაგრძელდება და ვაპირებთ უკვე ბოლომდე მივიდეს ეს გზა. ასევე საძელის მიმართულებით, ასევე არის ბევრი სხვა ესეთი ახალი გზები, რომელიც უკვე მთლიანობაში ძირითადი ნაწილიც თქვენო გაკეთებულია სოფლებთან მისასვლელი გზები. ეხა დარჩენილა ქუჩებს, დარჩენილ სოფლებთან გვექნება მისაყვანი გზები და ასევე წყლის საკითხი არის პრობლემური, ამ წყლებთან დაკავშირებით მოგვიწევს კიდევ მაგას. ანუ გზების შემდგომ მეორე უკვე წყლის პრობლემის წესრიგება მოდის. ეს არის ისიც თქვენ რომ მოსახლეობისთვის ორი აუცილებელი, თუ მინდა რომ ადამიანებს და ყავდეს მოსახლეობა, რომელსაც პირველი აუცილებელი რომ შეიძლება რაღაც სხვა ვერ მიეწოდა, მაგრამ გზა და წყალი, ეს არის წმინდა წყლის პირველი რიგში მუნიციპალური უფლებამოსილების განხორციელება, რომ ადამიანებს ჰქონდეთ წყალი და გზა. გზასთან ერთად პარალელურად გაკეთდება ისეთი უამრავი პროექტი განხორციელდა, რომელსაც ძირითადში უკვე თითქმის ყველა სოფელში არის მიწოდებული, მაგრამ გვინდა ეს გავაუმჯობესოთ. აქცენტები გვაქვს აღებული სასმელი წყალზე და არა ვთქვათ, რომელიც მიიღებს მაღალხარისხოვანი წყალი მიიღოს იგივე სოფლებში, რომელსაც ჩვენ გვაქვს ლეგიტიმაცია და ჩვენს სფეროში შემოდის, სადაც შეგვიძლია ჩვენ განვახორციელოთ მუნიციპალური უფლებამოსილება, ამ კუთხით გვაქვს ძირითადი მუშაობა. ბატონო გელა, პირველი რაზეც საჯარო განხილვაზე თქვენი მხრიდან, ანუ ამ შემთხვევაში ოპოზიციას გულისხმობ ყურადღება გამახვილდა, ეს იყო ადმინისტრაციული ხარჯი, რაზეც
მერის უბრალოდ ქალაქის მერმა განაცხადა, რომ ადმინისტრაციული ხარჯი დაახლოებით 900,600,000 ლარით შემცირდა. თუმცა რატომღაც ყოველთვის არის ხოლმე კრიტიკის ობიექტი ამ მიმართულებით ხარჯების გაწევა. როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი იყო კიდევ უფრო მეტად ადმინისტრაციული ხარჯის დაზოგვა მუნიციპალიტეტის მერიაში? Რა თქმა უნდა, შესაძლებელი იყო კიდევ ადმინისტრაციული ხარჯების შეცირება. Мы ყოველთვის ამბობდი, ახლაც გავიმეორებ, რომ ის საშტატო ნუსხა რა წარმოდგენილია მერიის მიერ, კი ძალიან კარგია, რომ დასაქმდეს ადამიანი და აიღოს ხელფასი, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს მხოლოდ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის მხრიდან. დასაქმების ძირითად ნაწილს მივესალმები, თუ მოხდება კერძო ინვესტიციებით და ასეთი განხორციელებული პროექტებით, მაგრამ მე კიდევ ერთხელ შევადარებ 2012 წლის მუნიციპალიტეტს ფაქტიურად გავარმაგებულია თანამშრომელთა რაოდენობა მთლიანობაში. რომ არის ის თქვენ ამას? იცით, რაშია საქმე. მაშინაც იძლეოდა კანონმდებლობა იმას, რომ დაუშვათ უფრო მეტი თანამშრომელი აგვიყვანა, თუნდაც ხელშეკრულებით მხოლოდ 5 თანამშრომელი იყო მაშინ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, 10-ც აგვიყვანა, 20-ც, 30-ც ხელშეკრულებით, მაგრამ ეს იყო ტაბუ დადებული თემა, არა მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტში, ასე იყო ყველა მუნიციპალიტეტში საქართველოში. იზოგებოდა მთლიანობაში დიდი თანხა და ხორციელდებოდა ისეთი პროექტები და საფუძველი ჩაეყარა ისეთ პროექტებს, რომლის შედეგსაც დღეს ვიმკით ჩვენ, ვამბობ სიკეთის მხრივ. მაგრამ შედარება არ გაგვიკეთებია, ყოველ შემთხვევაში სამხრეთის კარიბჭეს ეს შედარება არ გაუკეთებია და უშუალოდ მაშინ უშუალოდ რამდენი პროექტი განხორციელდა, ეხლა რამდენი ხორციელდება. იქნება ახლა უფრო მეტი სამუშაოებია გაშლილი მუნიციპალიტეტის როგორც თემის და სოფლების მიმართულებით, ისე ქალაქში, ბატონო? Ну, გასულწლებს ეხლა მე თვითონ არ ვაფაგრა, 2011-2012 წლებში რა თქმა უნდა იყო ფრონტი, სამუშაო ფრონტი ახალციხის მუნიციპალიტეტში. ეხლა დღესაც აშენდა მითმეტეს ახალციხის ციხე. მე ალბათ ბატონი გურამი, ახალციხის ციხე, ახალციხის ტბა, ახალი ხიდი, რომელიც ასპინძის ქუჩას და ქალაქის ნახევარს აერთებს ახალ აგრარულ ბაზართან, ახალი ადმინისტრაციული შენობა, ბიბლიოთეკა და ამ წელს აშენდა, ამ დროს აშენდა იუსტიციის სახლის ქალაქში. იუსტიციის სახლი, დიახ, და დიახ, ეს ხოთა შეიძლება კანონით შესაბამისად, როგორც აცხადებენ მერიაში, მუნიციპალიტეტს აქვს იმის უფლება, რომ მთლიანი ბიუჯეტის 25% ხელფასებზე წარმართოს, თუმცა ამ შემთხვევაში 16% და ცოტა მეტია. როგორ ფიქრობთ, ანუ კიდევ შეიძლება ხო ამ ქალაქის დაზოგვა? კი, მოიწონოს ადგილობრივი თვითმმართველობა, რომ აი კანონით შესაბამისად ჩვენ კონდა უფლება 25% დაგვიხარჯა მთლიანად, ანუ სახელფასო ფონდსა და ხარჯებზე, მაგრამ ჩვენ აი თქვენ პრობლემა, მაგრამ ფიქრობ, რომ კიდევ უფრო შეიძლებოდა ადმინისტრაციული ხარჯების შეცილება იმ ფონზე, როდესაც მოსახლეობის იმ ნაწილისთვის, რომელსაც ყველაზე ძალიან უჭირს, მე ფიქრობ, გულისხმობ პენსიონერებს, სოციალურად დაუცველებს ადამიანებს, რომელსაც ეს შეცილება სრულიად უსამართლოდ გაუქმდათ, ამ ადამიანებს, აი ამ ადამიანების სერვისისთვის, განსაკუთრებით ეს ადამიანებს, რომელსაც გაუქმდათ ანუ მაღალი გულები მიენიჭა სააგენტოდან და გაუქმდათ ეს შეწეობა, ბევრი სერვისითაც ვეღარ ისარგებლებენ მუნიციპალური სერვისით, იგივე ჩანდაცვის კუთხით და საოპერაციო ხარჯებით. რაღაც საკითხებში ისინი დარჩებიან ამ სერვისის მიღმა. დიახ, აი კადრების საკითხი სხვა თემა, ჩვენი გადაცემის თემა დღეს ეს არ არის, ამიტომ ისევ ადმინისტრაციულ ხარჯებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ბატონო გურამ, საჯარო განხილვის დროს გაჟღერდა, რომ შეპესებისა და აიპების ხარჯზე გულისხმობთ ამ შემთხვევაში იმას, რომ ორივე უნდა განთავსდეს ერთ შენობაში, კიდევ მოხდება ადმინისტრაციული ხარჯის დაზოგვა. დაახლოებით როგორ ფიქრობთ, რამდენი 1000 ლარით შეიძლება რომ დაიზოგოს მას შემდეგ, რაც ისინი ერთ შენობაში განთავსდებიან? როგორ რა გათვლა გაქვთ თქვენ? სანამ ადმინისტრაციულ ხარჯების გათვლაზე მე მინდა მაგონგელას მე წარმოთქმულ შტატების თანმიმართებაში გამოცხადო, როდესაც იყო ეს 2011-2012 თქვა ის შტატების რაოდენობა, რაც ქონდათ გაკეთებული, იჯდნენ ისინი და არაფერს არ აკეთებდნენ. და ისეთ ნომას, როდესაც ბრუნვა არა გაქვთ, გაკეთებული არ გაქვთ, თუ ყოფილი ხართ თქვენ ვალის სამუსიკო სკოლაში, შესულ ხარ, შევიყავით, თქვა 2000
11 წელს, 10 წელს, ვალის ადმინისტრაციულ შენობას, სადაც წარმომადგენელი გამგებელი იჯდა. იმ შენობას შეხვდით. შესულ ხართ, ხანჯარა და კარებთან მისულ ხართ და გვერდი აგიულია თუ არ ჩაგმორდოთ ფეხი და ისე გადაგდო მის და ფანჯრიდან მიავს ხوار და უბერავს ეს მისა, რომელსაც იწლებოდა ერთ-ერთ ცენტრალურ ქალაქად. ყოფილ ხართ აწყურეს სამუსიკო სკოლაში, ანუ შესულ ხართ ეგ სახმენენი რომ შედიოდა სახში. მეტი კეთილმოკერა გაკეთდა. წარმოიდგინეთ, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში 15-16 მილიონის ღირებულების ინვესტიცია განხორციელდა თემის სოფლებში. ყველა გზებთან მიმართებაში რამდენი რახანი გინდებოდა, იგივე სოფლებში საძელიდან სამხრიდან ტრანსპორტი უჭირდებოდა ზამთარში ასასვლელად. და ვერ მიდიოდა ხალხი, ხო? ასევე კულტურის სახლები, საბავშვო ბაღები, რამდენი საბავშვო ბაღი ქონდა და რამდენი მოსწავლე აღზრდელი იყო იმაში, ხო? ყველაფერს ახლა იმასთან დაკავშირებით, ასაც რაც ხარჯი ადეკვატური უნდა იყოს იმასთან. ეს ადამიანი როდესაც მუშაობს, უნდა მიიღოს ეს ანაზღაურება კიდევაც, რომ კიდევ უფრო მეტად იმუშაოს. ეს შრომის ანაზღაურების ხარჯზე საქმე წინ არ წავა. შრომის ანაზღაურების შემცირება ეს არ ნიშნავს, რომ უკეთესად რაღაცა გაკეთდება. და ძაღაქ შემდეგ ბატონი გიგავთ ეს გაბერილი კადრები გაბერილი კადრები რომელსაც მიხვდით აუროთ ახლა ინფრასტრუქტურული პროექტი რამდენი მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტი არის დღეს ხო 40-50 ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს როგორც თემში ისე ქალაქად რომელიც უკვე დასრულებს ამ ზედამხედველობა არ უნდა მათ არ უნდათ ეს მიხედვით უბრალოდ იგივე აუღოთ თქვათ არამარტო ამ კუთხით ქონება ერთი რა ქონება ქონდათ ვიცოდნენ რა ქონება ქონდათ რეგისტრირებული იმპერიაში ეხლა ამაზე საუბარი ხოლმე არის ხოლმე აქედან გამომდინარე ამას ყველაფერს უნდა შრომა ენერგია და ფინანსები ეს ადმინისტრაციული ხარჯი ეს ადმინისტრაციული ხარჯი გიბიზდება მის პარალელურად როგორც ვთქვათ რეგისტრირდება რომ მუნიციპალიტეტმა უნდა იცოდეს თავისი ქონება თავისი შემოსავლები თავისი ხარჯები რის პატრონია რა შეუძლია და ოპტიმიზაციის ხარჯზე რა შეუძლია კიდე მიიღოს დღეს უფრო მეტი თანხის ბრუნვა ზეგ მიმდინარეობსო ბატონი გურამი აცხადებს არა ხა ნამდვილად ვერ დავითანხმები ის ხა კი მტკივნეული იყო ყოველთვის იგივე რაც დაასახელა ხა ოპონენტმა იგივე ეს კულტურის სახლების საბავშვო ბაღები, მაგრამ მაშინ უფრო იმ წლებში სხვა კი ძალიან კარგია, როდესაც სავსები უჯეთის ქვეყანაში მოხვალ შეხვდები და განაგზობ შესაძლებლობას, მაგრამ სხვა გლობალური პრობლემების გადაჭასუნდებოდა მაშინ ძინა ხელისუფლება და არ იყო იმის საშუალება და სახსრები, რომ თვითმართველობას მიექცია მეტი ყურადღება იმ საკითხებზე, რაზეც ბატონმა გურამა ყურადღება გაამახვილა. ის რესურსი რაც ყავდა და არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ ეს საშუალებაც იყო და მოთხოვნაც, უბრალოდ იყო ამისი რესურსი იყო საჭირო. ის რესურსი არ იყო საკმარისი და იმიტომ მოხდა ამ რესურსის დამატება, რომ განხორციელდეს ყველა ის მტკივნეული საკითხი, ყველა ადამიანი ერთია. ყველა ადამიანს გლობალურ საკითხებთან ერთად ჭირდება ელემენტარული საკითხი. და ჩემ შეკითხვაზე რომ მიპასუხოთ მოკლედ და შემდგომი შეკითხვა უნდა დავსვა. რამდენი შეიძლება შემცირდეს აი ამ შენობაში შესვლის შემდეგ აიპებისა და შეპესეების ხარჯები? ხა ეს ოპტიმიზაცია ხა ამ შემთხვევაში იცით თქვენ რომ გარკვეულად ერთი და იგივე მიმართულების თქვათ იგივე დასუფთავების კუთხით კულტურული და საგანმანათლებლო კუთხით, თქვათ, აი ამ ორი სკოლამდელი აღდგენის დაწესებულების კუთხით, ხო? ეს საიპები უხდება ამათი შერწყმა. შერწყმა და ერთი ახალი აიპის ჩამოყალიბება, აქ შეიძლება რომ ამ ისეთი გლობალურად შეიძლება ამათი შემცირება, იმიტომ რომ რაოდენობრივად იმ მასშტაბებში, რომელსაც იყო ორი აიპი შემოში, 6 მასშტაბებში თუ ჭირდება ბაღს, ახლა რო შეერთება 5 ხომ ვერ დაჭირებთ. მთხარდა რომ შეიძლება ხო ის შეიძლება ორი ბუღალტერი აღარ დაჭირდეს მას ორი მთავარი ბუღალტერი მაგრამ ის გაერთიანებას რაღაც გარკვეული ორი სამი თანამშრომელი ეს თანამშრომლები ის სკოლამდელი აღდგენის დაწესებულებაში ჩათვლით რომ ფაქტიურად რაც არის ადმინისტრაციული რესურსი არის რომ 24 ბახს ხო უნდა მას მეთოდისტ უნდა მეთოდ დღეს მითუმეტეს იცით რომ ქვეყანა როგორ ფაქტიურად არის საგმული ამ საკითხებთან და სკოლამდელი აღდგენის დაწესებულებაში დიდი თანხის დაზოგვაზე ეს იქნება ოპტიმიზაცია იქნება უბრალოდ ის რომ თქვა ერთი და იგივე პრობლემა არ არის საჭირო რაღაცები ორი იყოს აბსოლუტურად მეთანხმები და ამ კუთხით ყველა ცხდება და მაგრამ ის რომ აი ეს რაღაც ხარ კულტურის სახს ხარ გავაუქმებ თქვა რომ შეიძლება იგივე კულტურის სახს დაჭდება იქ იქნება ესა ეს ძირითადად ეხება ადმინისტრაციულ რესურსს შეწყმის შედეგად შემცირებას
Ის პროგრამები და პროექტები, რაც არის თქვა, ის ღონისძიებები, რაც არის დაგეგმილი, ხო, ახან შეიძლება არ ჩავატაროთ ის ღონისძიებები, ის იგივე მოსახლეობასთან შეხვედრები და ის კულტურული ღონისძიებები, რაც თემის ახალგაზრდობისთვის არის, არ უნდა ჩავატაროთ. Ეხ, აიპები და აიპების თვალსაზრისით გაზრდილი ხარჯები ყოველთვის იყო ხოლმე ოპონირების თემა, მაშინაც როცა გაყოფილი იყო მუნიციპალიტეტი და ნუ რაღაცა ოპოზიცია ამაზე ყოველთვის აკეთებდა ხოლმე აქცენტს. წელს უკვე ქალაქის მერმა განაცხადა ზაზამელიკიძემ, რომ აიპებმა გარკვეულწილად უნდა შეძლონ თავადაც გარკვეული თანხების მობილიზება იმისთვის, რომ თუნდაც აი მაგალითად როგორც მუშაობს, მაგალითისთვის მოიყვანა ახალციხის ციხე და როგორც მუშაობს ახალციხის ციხე, დაუშვათ რაღაცა საკუთარი თანხის მობილიზება შეიძლება შეძლოს. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ეს საკითხი და როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი იქნება ნელ-ნელა, რომ რაღაცნაირად სუბსიდიის ხარჯზე შედარებით ნაკლებად იყვნენ აიპები? ამ წარმოდგენილი აიპებიდან მე ფიქრობ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, მსგავსი რამ შეიძლება შეძლო მხოლოდ ახალციხის ტბამ და სამხატვრო სკოლამ. სამხატვრო სკოლასთან დაკავშირებით კიდევ მაქვს თალკე შეკითხვები? დიახ. დიახ. დანარჩენი აიპები მე გონი ვერ შეძლებენ თავიანთ საქმიანობასთან, სამი წარმეო საქმიანობას რომ განახორციელონ იგივე სკოლამდელი აღზრდაცებულებათა გაერთიანება, ესენი ნუ აქ გამორიცხულიათ, თუ კონცერტებს ჩაატარებენ და რაღაც იქიდან შემოსავალს მიიღებენ, კი ბატონო, მაგრამ რაღაც ისეთი რომ თავი შენახვა შეძლონ, არ ამგონი. რაც შეეხება აიპებისთვის მიღებულ დაფინანსებას, 13 აიპი დაახლოებით 4.200.000 ლარით ფინანსდება მომავალი წლის ბიუჯეტიდან. ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა ყვადაღებული თემა ახალციხის ტბის საკითხი, რომელსაც მაგალითად მიმდინარე წელს 53.000 ლარია გაწერილი. ეს თანხები არ გამხდარა თქვენი მხრიდან კრიტიკის საგანი. როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად შესაბამისია? ახალციხის ტბა სამწუხაროდ მე ვიტყოდი, რომ დღეს აი ვერ ასრულებს იმ ფუნქციასაც, მას უნდა კონდეს გულისხმობ, უნდა იყოს ერთ-ერთი კულტურული და მიმზიდველი ცენტრი და დასასვენებელი ადგილი ახალციხის მოსახლეობისათვის. მითუმეტეს მას შემდეგ როდესაც შადრევნები გამოვიდა მწყობრიდან და გარდა იქ რამდენიმე რკინის ბოძისა, სავარჯიშო ბოძის, იქ არაფერი არ გაკეთებულა, არ შეუძენიათ. აშენდა ადმინისტრაციული შენობა მაგალითად ვლადიმერ ზედგინიძის მერობის პერიოდში? ადმინისტრაციული შენობა კი, მაგრამ ადმინისტრაციული შენობა ტურისტს ვერ მიიზიდავს ახალციხის ტბას. ეხლა მცაღა უნდა იმუშაონ აქ და რაღაცნაირად დაპირებები იყო აი ამ ტბასთან დაკავშირებით. მოლოდინებიც იყო, ძალიან ბევრს წერდით ჩვენ ამ საკითხებზე. ახლა სამხატვრო სკოლასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ბატონო გურამ, ქალბატონმა ნანამ პირდაპირ გამოთქვა უკმაყოფილება სკოლის დირექტორმა, რომ მათთვის მიღებული დაფინანსება არის ძალიან მცირე და მან დაასახელა არაერთი პრობლემა, რომელიც აქვს სამხატვრო სკოლას. რამდენად შესაძლებელია დაუშვათ სამხატვრო სკოლისთვის გარკვეული თანხის გაწერა ბიუჯეტიდან იმ მნიშვნელოვანი პრობლემების მოსაგვარებლად, რაზეც ქალბატონი ნანა საუბრობდა? ახალი მუნიციპალიტეტის ჩამოყალიბების შემდეგ ახალი ხელმძღვანელობა მოვიდა და ეს ფაქტორი ჯერ შეიძლება ითქვას გლეობოსილება, რაღაც ერთი თვით არ არის გასული და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ამ აიპებთან დაკავშირებით ჩვენი ხედვა. განსაკუთრებით მე მინდა ხაზი გავუსვა ტბასთან დაკავშირებით, იქ უკვე ვიყავით და ამ ტბასთან დაკავშირებით მინდა რომ ეს მართლაც არ გვინდა რომ წინასწარ რაღაც ისეთი დაპირება, რომელსაც ვერ შევასრულებთ, ნახოთ რომ გვინდა გარკვეული ხედვები გვაქვს და ამ ტბასთან დაკავშირებით კიდევ შესაძლებელია რომ ის მართლაც გადაიქცეს იმ ადგილად, იმ საყვარელ ადგილად, სადაც ახალციხელებისათვის კიდევ ზაფხულში, კიდევ შემოდგომი და თუნდაც ზამთარში იქნება გასეირნების ადგილი. და ამას სამომავლოდ დავიტოვებთ ასევე, რაც შეეხება ალბათ ნანას მიერ გამოთქმულებას. ეს მათ მიერ წარმოდგენილი ბიუჯეტია, ჩვენ პირიქით ვუმატებთ კიდევ რაც ჰქონდათ მათ წარმოდგენილი, იმიტომ რომ ეს ხარჯები რასაც ჩავხედე ეტაპზე მინიმალურსაც კი ვერ აკმაყოფილებდა. პრობლემა არის თვითონ შენობის საკითხი, პრობლემა არის იქ სასწავლო ოთახების საკითხი, მაგრამ ხომ არ შეიძლება შეიცვალოს მდებარეობა ეტაპობრივად უნდა ჯერ გვენად უნდა გავარკვევთ სად, რა, როგორ, რომ ის მიხედვით ნახოთ რომ ამ
ერთი ოპტიმალური რაოდენობა უნდა იყოს. სკოლა არ არის რაღაც განუსაზღვრელი, ეს რომ რამდენი ადამიანს გინდა შეუშვათ სკოლას, აქვს თავისი ოპტიმალური რაოდენობა, უნდა ქონდეს თავისი რესურსი და იმ რესურსების ფარგლებში უნდა იმოქმედოს. ეს რესურსი არის აუცილებელი და ამ რესურსს უნდა, ეს არ არის ზოგადად საგანმანათლებლო, რომ ყველა ადამიანმა უნდა ისწავლოს და დამთავროს. ეს არის სკოლა, სპეციფიკური სკოლა, რომელიც სკოლაშიც უნდა ქონდეს განსაზღვრული ოდენობა ადგილები, სამას ხელმძღვანელი უნდა იყოს, ამ გარკვეულ ნარჩევებს უნდა აკმაყოფილებდეს და განსაზღვრული უნდა იყოს ეს კონტინგენტი, რომლის საშუალებითაც რამდენიც კიდა ფართი გააკეთდა შენ, თუ იქნება ეს შეუზღუდავი რა და არაფრით არ მოხდება ამ სკოლასთან მიმართებაში ჩამოყალიბება, ალბათ ეს პრობლემა სულ იქნება. მაგრამ ჩვენ გვაქვს ამ სამხატო სკოლასთან, ჩვენ ვხედავთ, ბავშვებს ძალიან ნიჭიერი მოსწავლეები ყავთ, მათი ნამუშევრების გარკვეული ნაწილი უკვე ნახეთ და ჩვენ ვისაუბრეთ კიდევაც ნასაუბრებები ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელებას ვაპირებთ ერთობლივად, მაგრამ ამას უნდა ეტაპობრივად ერთბაშად ჩვენი მუნიციპალიტეტი და ეს ბიუჯეტი ამ შემთხვევაში რომ მარტო ერთ მიმართულებით, ეს ყველა მიმართულებით კი ბატონო, ვიდრე აიბებსაუბრობთ ბატონო. მარტო კულტურა დააშავა, მე მაშინ დააშავა სამუსიკო სკოლა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, პრობლემები ყველა მიმართულებით არის. აქედან გამომდინარე, ის ვარი მაგალითად რომ სამუსიკო სკოლასთან მიმართებაში, რომელსაც შეიძლება ითქვას რაღაცა გარკვეული ქალაქის იერსახესაც და მიწასაც და ყველაფერს წარმოადგენდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ისტორიული შენობა, თავისი არქიტექტურით და ეხლა რეაბილიტაცია საჭიროებს. თუმცა ღმინ და აყურადღება გავამახვილო ახალციხის სათნოების სახლზე 125000 ლარით ფინანსდება ეს აიპი. მე მაინტერესებს აი ამ შემთხვევაში თუ შედის იმ სახლისთვის გათვალისწინებული ხარჯი, რომელიც სახლიც ამ დრომდე არ ფუნქციონირებს, ეს არის დროებითი თავშესაფარი უსახლკარვებისთვის. ბატონო გურამ, მე თქვენ ალბათ უფრო საქმის კურსში ხართ, სმენას დამაყურებელს შევახსენებ, რომ მაგალითად ვლადიმერ ზედგინიძე ქალაქის მერი, რომელიც ბატონი ზაზამდე უძღვებოდა ქალაქს, აცხადებდა, რომ აი ამ სახლის ფუნქციონირებისთვის არარსებობდა რეალურად თანხა ბიუჯეტში, თუმცა პირველი პრობლემა ეს არისო, მთავარი პრობლემა ის იყო, რომ რეალურად არ არსებობდნენ ბენეფიციარები, ადამიანები, ვისაც უნდა ესარგებლათ ამ სახლით. მაგრამ თუ დავუშვათ ეს სახლი დარჩება იმ სახით, რა სახითაც აშენდა ზაზა ისა გიორგი კოპაძის მერობის პერიოდში, საინტერესოა მიმდინარე უბრალოდ მომავალი წლის ბიუჯეტში თუ გაქვთ ამისთვის თანხა გათვალისწინებული. ამ საერთოდ მიმართებაში მე გითხარით, ჯერ ახლა ყველაფერი ერთფაშად და ერთ ხელის დაწყებით ვერ გადაწყდება. მუნიციპალიტეტში გარკვეული დროით დაგროვილი საკითხები. თუ ამას უნდა დაწვრილებით შესწავლა ამ საკითხს, ვწავლობთ ჩვენ ამ კუთხით და ამის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას, რა შეიძლება ამ კუთხით მოხდეს. და რაც შეეხება სათნოების სახლის დაფინანსებას, ამ კუთხითაც გვაქვს ჩვენ ეს გაზრდილი არის სათნოების სახლის დაფინანსება და კიდევ იმიტომ რომ არიან სათნოების სახლის ბენეფიციარები, რომლებიც ჯერჯერობით არ არიან ამ საერთო სიაში და ამიტომ აქაც გვაქვს ჩვენი მიდგომა და ამ კუთხით გარკვეულ წილად მალე მოკლე ხანში შეიძლება დამატებით უკვე ვისაუბროთ გადაწყვეტილებას. წინასწარ გაკეთებულ საქმეზე, წინასწარ არ გვინდა საუბარი, შემდეგში უფრო როდესაც გავაკეთებ და გაკეთებულ საქმეზე უფრო ადვილია. დიახ ბატონო, ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ სათნოების სახლთან დაკავშირებით. უგურისხმობ იმ სახლს, რომელიც არის დროებითი თავშესაფრად აშენებული. ეს არის ფაქტობრივად სახლი, რომელიც არ სჭირდება არავის, იმიტომ რომ რეალურად ამ დრომდე 2 წელზე მეტი ეს სახლი აშენდა და მისი საჭიროება არ დამდგარა, ფიზიკურად არავის არ დასჭირებია. მე მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს სახლი უნდა დარჩეს იმ ფუნქციით, რა თვალსაზრისითაც ის აშენდა 2 წლის წინ, თუ თვითმართველობა უნდა იფიქროს, რომ პროფილი შეუცვალოს მას? აზრი არ აქვს დარჩეს იმ სახით და იმ ფუნქციით, როგორც დღეს აქვს ეს დროებითი თავშესაფარი, ისე არ აქვს ახალციხეში ისეთი ადამიანები. ახლა კი ბატონო, ბევრი მოდის უკანონოთაც ფარცი გავებს, მაგრამ მას ჭირდება მუდმივი საცხოვრებელი ადგილი, ისეთი რომ ერთი გამი გაათენოს, ორი გამი გაათენოს დროებითი, ასეთი ბენეფიციარები ლენგონი არ აქვს. რო ყოფილიყო მაშინ დაიკავებდნენ იმ შენობას, არ არის პრობლემა ხო, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა რისთვის, რა თვალსაზრისით შეიძლება დაიტვირთოს ეს შენობა? ადგილიც ისეთია იქ, რომ აი რა მიუვალიც არის, რა დაფირთვა უნდა მიცეს თვითმართველობა, არ ვიცი. მე ფიქრობ ისე და ისე, რომ დაიშალოს ეს შენობა და გაიყიდოს აუქციონზე იმ სახით, როგორაც მოხდა მის შეძენ.
Ях ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს, თუმცა ყავისტები ძირითად საკითხებზე გავამახვილო ყურადღება. ერთ-ერთი მთავარი ეს არის ტრანსპორტის საკითხი. ბატონო, ისევ თქვენ მინდა კითხო და იგივე კითხვით დაუბრუნდები ბატონ გურამს. ტრანსპორტის საკითხი არის მნიშვნელოვანი პრობლემა, საქალაქო ტრანსპორტზეა საუბარი. ეს საკითხი გიორგი ანდღულაძემ, დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელმა დააყენა საჯარო განხილვაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ წარმოგიდგენიათ ამ პრობლემის მოგვარება ქალაქში? მაგალითად, ვლადიმერ ზედგინიძე აცხადებდა, რომ შეუძლებელი ამ პრობლემის გადაჭრა მანამდე, ვიდრე ქალაქ საკუთარი ტრანსპორტი არ ეყოლება და ისtildeობდა, რომ მოლაპარაკებები ეწარმოებინა თბილისის მერიასთან და მეორადი ჩამოწერილი ტრანსპორტი მაგალითად წამოეყვანათ ახალციხის მიმართულებით, თუმცა ეს მოლაპარაკება ვერ შედგა. თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს როგორ შეიძლება ამ პრობლემის და ამ საკითხის გადაჭრა? Ну, დღეს კერძო კომპანიის ხელში აქ ხელში და გადაზიდო გულისხმობ საქალაქო ტრანსპორტს, მუნიციპალური სერვისი აქ არ არის, წლების განმავლობაში უბრალოდ ხდება თანადაფინანსება თვითმართველობიდან, რომ არ მოიმატოს ბილეთის საფასურმა. ის რომ გაუმჯობესდეს ხარისხი და თვითონ ტრანსპორტისაც და მომსახურების ხარისხიც, მე ფიქრობ, უნდა მოხდეს უხეში ინტერვენცია თვითმართველობიდან, ფასები უნდა იყოს რეგულირებადი თვითმართველობის მიერ და ამ შემთხვევაში ამ მომსახურების ნაწილში კომპანია განთავისუფლდება დამატებული ღირებულების გადასახადიდან და ეს დაზოგილი თანხა შეიძლება მან ტრანსპორტის ხარისხს ან დაუშვათ მეტი მარშრუტის ჩატარებას მოახმაროს. ერთ-ერთი შესაძლებლობა ალბათ ეს არის. ბატონო გურამ, საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ამ საკითხთან დაკავშირებით ალბათ თქვენც მოისმინეთ, ბატონო, ეს სერიოზული ნაფიქრია და ნამდვილი აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით და ვიცხებთ სწორედ ამ კუთხით. ახლა ის მუნიციპალური ტრანსპორტის ჩამოყალიბება ამ ეტაპზე დღეს შეუძლებელი, ამას უნდა მომზადება, საძირკვლის მომზადება. მე თანდათანობით ისიც თქვენ ის მეურადების ამბავი თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ის თუ მეურადია და თბილისში ბოლავს რა ახალციხეში არ იბოლებს, ხო? ახალი მუნიციპალური ტრანსპორტისთან დაკავშირებით კიდევ სერიოზული სამუშაოებია ჩასატარებელი. ამ კუთხით, რაც მეტამზე შექმნილი ვითარებიდან დაკავშირებით, ხო, რომ ვაპირებთ ამ კომპანიებთან ამ ეტაპზე მოლაპარაკების დაწყებას იმ კუთხით, რომ პირველადი აუცილებელი, რაც მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს, ის მოუწესრიგებელი დასაჯდომი ადგილები, არა გაჩერებებიდან, აი ამ კუთხით. აი ლაპარაკი იყო, აი სატენდერო პირობებზე იყო, რომ თქვენ რაღაცა გარკვეული დავშოთ მოთხოვნა გაგეზარდათ და შესაბამისი ხარისხი და მიწოდება მოგეთხო. სამწუხაროდ ჩვენ სატენდერო პირობები ეს კერძო კომპანიებს ხელში აქვს, მათ აქვს გარკვეულწილად უკვე ჩვენამდე დიდი ხანია მათ ეს ლიცენზიები აქვს მოპოვებული და ახლა გამოდის, რომ ჩვენ კერძო კომპანიებზე ზეწოლას ვახორციელებთ. აქედან გამომდინარე, ამას უნდა ეტაპობრივად, ისე რომ არ დაზარალდეს არც კერძო ბიზნესი, იმიტომ რომ კერძო ბიზნესში ადამიანები არიან და საკმაოდ დღეს ჩივართ, რომ არ გვაქვს სამუშაო ადგილები. თუ ჩვენ კერძო ბიზნესზე პირდაპირ ინტერვენციას განვახორციელებთ, ის იძულებული გახდება გარკვეული სამუშაო ადგილები შეამციროს. ამ სამუშაო ადგილებს უნდა ვისუსტოს ეს პირდაპირ მოსახლეობას. ამიტომ ეს არის ეტაპობრივად ისე გასაკეთებელი, რომ არ დავაზარალოთ არც ერთი მხარე და მოგებული დარჩეს მთლიან მოსახლეობას. აი ამიტომ ეს ერთი ხელის დასმით, იგივე თუნდაც პარმოგერამ ძანალო დამატებითი ხელობრიობის გადასახადი ცნობა, რომ რა თქვენ გადასახადი უშნაუშვერ ადამიანი ხართ, ეს არის ცენტრალური გადასახადი, რომელსაც ესე მარტივად რო ერთი კერძო კომპანია, რომელსაც დამატებითი ხელობრიობის გადასახადიდან განთავისუფლება, ეს მუნიციპალურ უფლებამოსილებასაც აღემატება, მაგრამ აქ შეიძლება მუშაობა სხვა კუთხით. თუ თვითმართველობის მიერ რეგულირებადი ფასები მუშაობს, მაშინ იმ ნაწილში თავისუფლდება. კი, მე იმ შემთხვევაში თავისუფლდება რეგულირებადი ფასები. ჩვენ უნდა დაიბრუნოს ახლა, იმიტომ ეს ლიცენზია მოპოვებული აქვს იმ ადამიანს, ფული აქვს გადახდილი იმ ლიცენზიებში, რომელსაც ისინი მოძრაობენ და ახორციელებენ მგზავრთა გადაყვანას. დუგმენ თუ ამ საკითხს უნდა ძალიან ფაქიზი ფრთხილი მიდგომა, ისე რომ ორივე მხარისათვის მისაღები იყოს და ეს მიიყვანოთ ისე რომ მოსახლეობის მომსახურების დონეც დავამაღლოთ და ამასთან ერთად ას გარკვეული იმიჯი კერძო სექტორთან მიმართებაში თვითმართველობისა არ
კი ბატონო. დავწიოთ და ჩვენი გადაცემის დროს თითქმის ამოიწურა ძალიან ბევრი შეკითხვა დამჭირდა დასასმელი, რაღაცნაირად შევაჯამოთ და მინდა ამ შეჯამების თვალსაზრისით მუნიციპალიტეტის გაერთიანება და ბიუჯეტების გაერთიანებაც ესე ვთქვათ რაღაცნაირად წარმოვიდგინოთ მთლიანობაში. ბატონო გელა და იგივე შეკითხვა მექნება ბატონ გურამთანაც. ბატონო გელა, თითქმის უკვე ბიუჯეტი დავინახეთ, გაიწერა, პრიორიტეტებიც განისაზღვრა, რაღაცებზე ვიფიქრეთ და ვიცით როგორ იყო მანამდე ბიუჯეტი თემშიც და ქალაქშიც. აი, რა შეგიძლიათ თქვათ გადაცემის დაწყებამდე? მე და ბატონი გურამი ვსაუბრობდით ამაზე, ის დაზარალდა თემი და ქალაქი, თუ მუნიციპალიტეტების გაერთიანება არ შეეტყო არაფერს, რაც შეგვიძლია თქვათ დღეს აი ამ ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე. როგორ ფიქრობთ თქვენ, ნაკლები პროექტები განხორციელდება თუ მეტი, თუ აი? მე ვფიქრობ დაზარალდა შეერთებით, თუნდაც რეგიონული ფონდიდან დაფინანსების საკითხში მე ვფიქრობ, რომ დაზარალდება. ახლა შარშან გაცილებით მეტი იყო მთლიანად, რომ ავიღოთ დაფინანსება და სხვადასხვა ფონდებიდან მიმდინარე პროექტები შეიძლება გამოწვეული იყო იმითაც, რომ საარჩევნო წელი იყო და ხელისუფლება უფრო ხელგაშლილი იყო. ნახოთ, არ ვიცი, მაგრამ ვფიქრობ ამ კუთხით თვითმართველობა დაზარალდა. მხოლოდ რაღაც სხვაობა, რაღაც 9 მილიონი ლარი აღირდა იმისთვის, რომ შეერთებულიყო ეს ორგანიზაცია, განხორციელებულიყო. ეს მოქალაქეთა ჩართულობას ვერ გაზდის, გამორიცხულია. ეს ეტყობა თუნდაც ეტყობოდა ბიუჯეტის სახალხო განხილვას, ერთი და იგივე ადამიანები რაღაც ვიწრო წრე დადიან და ინტერესდებიან ჩვენი ქალაქის და ჩვენი თემის ბიუჯეტით. მოსახლეობაში კვლავ არ არის ინტერესი და ჩართულობა ნაკლები. ამ კუთხით ვფიქრობ, რომ დაზარალდა. დიახ, მადლობა და ბატონო რამ რომ შეგვიჯამოთ. როგორ ფიქრობთ, აი თქვენ საუბრობდით, რომ თემში ძალიან ბევრი პროექტი განხორციელდა, ძალიან ბევრი სოფლამდე მივიდა გზა. ეს აქტიურობა რამდენად შენარჩუნდება ამ ბიუჯეტით უკვე გაერთიანების შემთხვევაში? მადლობა ამ კითხვისთვის და მე შემიძლია თქვა ძალიან პრიორი და ფართოდ ლაპარაკო ამ კითხვით, იმიტომ რომ გაერთიანებულმა ბიუჯეტმა შეინარჩუნა ის ძირითადი ასპექტები, რომელსაც გაყოფილ მუნიციპალიტეტებს ჰქონდა. ამასთან ერთად დამტკიცებული არის 18-20 წლების გეგმა, რომელსაც მიხედვითაც რა პროექტები უნდა განხორციელდეს თემში, სოფლებში და რა პროექტები უნდა განხორციელებულ ქალაქში. ეს არის დამტკიცებული გეგმა, რომ გეგმის პარალელშიცაც იგივე იმ შემოსავლებით სწორედაც უნდა გადანაწილდეს ამ კუთხით და ეს არის ის თემა, რომელსაც არც ერთი მხარე, ეს წავიდა ის დრო, ეს იყო აუფამდელი 12 წლამი, რომელსაც მთელი ფული ხარჯებოდა ქალაქში და თემის მოსახლეობა, სოფლის მოსახლეობა ვერავითარ სარგებლს რაღაცა სოფლის ფონდიდან მიცემდნენ რამოდენიმე ათას და ეს იყო მათი არსებობის და შენარჩუნების პერიოდი. ეს საკითხებს დამთავრებ. თანაბრად ყველა იმ კუთხით, აუცილებელი კუთხით მიიღებს ის თემის და ქალაქის. ამის საშუალებას იძლევა ბიუჯეტი. რაც შეეხება ბატონგელას გამოთქმას, რომ ლეკფონდიდან შემცირდება, პირიქით, ლეკფონდიდან არაფერი არ შემცირდება, რაც იყო ქალაქის ცოტა შემცირებული ქონდა და სინამდვილეში უფრო მეტი აქ ლიმიტი, ამასაც ჩვენ გავუზდით და სწორედ იმდენს მიიღებს ლიმიტს, ან რამდენიც ეკუთვნის და მთლიანობაში მივიღებთ. აქ ერთადერთი იყო, რომ ჩვენ ქონდა სტიქიიდან, სტიქიის შედეგად, რომელიც თვალის სხვილისთან წყალდედობის დროს გარკვეული საფრთხეები შეექმნა მოსახლეობას და ჩვენ მოვთხოვეთ, რომ გაფიონები ჩაეწყო წყალამრიდები იმას მიმართებაში, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს მომავალი გაუთვალისწინებელი სტიქიური ზონაში. და ეს რა თქმა უნდა ასევე ცენტრალურიდან ქონდა მიღებული, რა თქმა უნდა ისევ ისე შენარჩუნდება მაღალმთიანიების და ასევე მაღალმთიან ზონასათვის ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფა, რომელიც მიხედვითაც გრძელდება პროექტები, ასე რომ მე არ ამგონია და ჩანს კიდევ 14.172.000 იყო მთლიანად გაერთიანებული პირველი ბიუჯეტის 2017 წლისა და 2018-ის არის 14.300.000. აქედანაც ჩანს, რომ ეს ბიუჯეტი ამ შემთხვევისთვის არ დაზარალებს არც თემს და არც ქალაქს. უბრალოდ სწორი მიდგომების შემთხვევაში მიიღებს აბსოლუტურად ყველა ჩვენი ბენეფიციარი, ყველა მოსახლე მიიღებს იმ თანაბარ პირობებს და რა თქმა უნდა ეს მოგვწევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტი, რაც მუნიციპალურ სერვისებზე არის ლაპარაკი ამ ეტაპზე, და მუნიციპალურ სერვისები გაუმჯობესებს ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა.
ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა დასასმელი დასუფთავების საკითხიდან არჩევნების გატანის დროს ამ ამოღების საკითხებზეც მინდოდა მესაუბრა, თუმცა სამწუხაროდ ვეღარ ვასწრებთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. ალბათ მომავალი წლის ბიუჯეტის საკითხებს მთელი მომავალი წლის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ შევეხებით და იმედი მაქვს, რომ ბევრჯერ იქნებით თქვენ ჩემი სტუმრები. მე მაყურებელს და მსმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე და ახალციხის საკრებულოს დეპუტატი გელა დემეტრაძე ევროპული საქართველოდან. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.